პირველ ნოემბრამდე ადიგენის გამგებელმა და საკრებულოს ყველა წევრმა ამ მომრჩევლებთან საჯარო შეხვედრები უნდა გამართონ და მათივე საქმიანობის შესახებ ანგარიში წარადგინონ. კანონმდებლობის მიხედვით მოსახლეობასთან შეხვედრა საკრებულოს წევრთა პირდაპირი ვალდებულებაა, თუმცა საჯარო შეხვედრების ფორმა და ანგარიშის წარდგენის წესი ადიგენის საკრებულოში დღეს დაამტკიცეს. თუ რომელ შესრულებულ სამუშაოზე გააკეთებენ ანგარიშს, რომელიც მათი ძალის ხმებით მოგვარდა, დეპუტატთა უმრავლესობამ ვერ გაიხსენა. დაუსახელებთ იმას, რა პირველ რიგში სიტყვის თქმის თავისუფლება მოგვარდა, მე ამ ხელისუფლების მადლიერი ვარ პირველ რიგში ამ საკითხში, რომ ყველას აქვს თავისუფალი სიტყვის გამოხატვის უფლება. წყალი რო არ აქვს, მე წეგანაც აღვნიშნე, რომ მაგას ვაგვარებ ეტაპობრივად, რაც შეუძლია სახელმწიფოს. რაც ჩვენ სოფლებში მაგალითად გზები გაიწმინა, დაიხრა, არხები გაკეთა, მილები ჩაეწყო, ასეთო ისე საგორჯო დარბაზების გარემონტა და ასე და ასე შემდეგ. მოსახლეობას როდესაც შეხვდებით, განვიხილავთ ყველაფერს და აი შემდგომ მოახსენებთ ყველაფერს. ერთ წლის განმავლობაში ბევრი რა მოვარდა. კონკრეტულად ჩემ საკითხებთან დაკავშირებით, ხნათოსასთან დაკავშირებით, მოსავლის აღებასთან დაკავშირებით და სარწყავი არხების შეკეთება და ძალიან ბევრი რამ გაკეთეთ. ხალხს ჩვენ შევხვდებით, ჯერ მოусმენთ ხალხს რა პრობლემებია და იმ პრობლემებისთან დაკავშირებით დაიწყებთ ჩვენ მუშაობას. კი, გარკვეული ნაწილი ვიცით, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ამაზე ისედაც მუშაობთ და ხალხისგან დამატებით უშუალოდ რა პრობლემებიც იქნება, იმ პრობლემების გარშემო ვიმუშავებთ. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ხდომაზე განიხილეს 2015 წლის დამტკიცებულ ბიუჯეტში ცვლილებების შეტანა იყო. სიახლის მიხედვით თვითმმართველობაში ორი მნიშვნელოვანი მიმართულების დაფინანსება შემცირდა. საგზაო ინფრასტრუქტურიდან დაზავგილი 15500 და დასუფთავების ხარჯზე მორჩენილი 15800 ლარი. ადიგენის კოლამდელი აღზრდის დაწესებულებისთვის სუბსიდიის გაზრდისა და სხვადასხვა მიმართულების გაძლიერებისთვის გადანაწილდება. გაიზრდება IP ადიგენის კოლამდელი აღზრდის დაწესებულების სუბსიდია 4650 ლარი. გაიზრდება წყლის სისტემის რეაბილიტაციის ექსპლუატაცია 1150 ლარი. გაიზრდება ავადმყოფთა და მშობიარათა გამოკვლევების, მკურნალობის ოპერაციებისა და მედიკამენტების ხარჯი 10000 ლარი. შემცირდება დასუფთავების ღონისძიება 15800 ლარი. კითხვაზე, რატომ შემცირდა საგზაო ინფრასტრუქტურისა და დასუფთავების კუთხით გამოყოფილი თანხამაში, როდესაც მუნიციპალიტეტში ორივე მიმართულებით პრობლემები არსებობს, საკრებულოს თავმჯდომარე განმარტავს, რომ აღნიშნული თანხა ტენდერებიდან მორჩენილი ნაშთია და იგი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებისთვის მნიშვნელოვანი სუბსიდია იქნება. იქ იყო გარკვეული დანაზოგებიც, ტენდერებიდან დაზოგილი თანხებიც და იმ თანხიდან ახლა მოგეხსენებათ, რომ უკვე წლის ბოლო ახლოვდება, მეოთხე კვარტალია და არის გარკვეული, მე დავარქმევი ახლა ამ შემთხვევაში სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაზეა საუბარი, საბავშვო ბაღებზე, სადაც იმ 4000 რაღაცა ლარით პირდაპირ არის განსაზღვრული, რომ უნდა მოხდეს იმ საჭირო სხვათაშორის ჩამონათვალი, იქ არ წაკითხულა, მეც აღვნიშნავ მაგას და პირდაპირ ხდება იმ ჩამონათვალით სკამების, ახალი ზეწრების, ლეიბების, საწოლების შეძენა. ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 6 ოქტომბრის ხდომაზე დეპუტატებმა 9 საკითხი განიხილეს. მათი უმრავლესობა საკრებულოს წევრებმა ერთხმად მიიღეს.